1375 ლარი პრემია. ეს ბათუმის საკრებულოს თავმჯდომარის პოსტიდან ირაკლი ჭეიშვილის ყოველთვიური ჯილდოა. ჩვენს არქივში არსებობს ჭეიშვილის 9 თვის წინ გაკეთებული კომენტარი, როცა ხელფას 2750 ლარს საკმარისად თვლიდა და პრემიის აღების საკითხზე ურჩოფობდა. მიუხედავად ამისა, ზუსტად 8 თვის განმავლობაში საკრებულოს თავმჯდომარემ ჯილდოსახით 11000 ლარი აიღო. Პირობა, რომელიც ბათუმის საკრებულოს თავმჯდომარემ ივლისში დადო, ვერ შეასრულა. ირაკლი ჭეიშვილმა 2015 წლის აგვისტოდან მარტის ჩათვლით მხოლოდ პრემიის სახით 11000 ლარი აიღო. მიზეზებს არ განმარტავს, თუმცა აცხადებს, რომ ცალსახა გადაწყვეტილება პრემიაზე უარს კატეგორიულად იტყო და არასოდეს მიუღია. აბსოლუტურად არსად არ არის განცხადება, სადაც მე ცალსახა თვამობ უარს პრემიებზე. Სავარაუდოდ იყო საუბარი. ჩვენამდე გაიცემოდა 100 და 200% პრემიები და ეს შემცირდა იმ პოლიტიკას, რომ მაშინ როდესაც აპარატის თანამშრომლები ღებულობდნენ ჩვეულებრივად, ესე ვთქვათ, კვარტალში 200%, დღეს ღებულობ სამ თვეში ერთხელ ერთი ხელფასის ოდენობას, ამავდროულად ესეც, ესე ვთქვათ, საკრებულოს დეპუტატებიც ანალოგიურად განახევრებულს ღებულობენ, რაც იყო შარშემაგე. ეს ნიშნავს, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ეს არის გადაწყვეტილი და არ გადაიხედება. შესაბამისად მუშაობა დამიმართულებით, რომ დიფერენცირებული იყოს პრემია და პრემია გაიცეს შესრულებული სამუშაოს მიხედვით. 9 თვის წინ, როდესაც გასაცემი პრემიების რაოდენობა და ინტერვალი დგინდებოდა, იგი ერთ კომენტარში ორჯერ აღნიშნავდა, რომ პრემიას დიდი ალბათობით არ აიღებდა. პრემიაზე ალბათ უარს ვიტყვი, ყოველ შემთხვევაში მაინც არ მინდა, რომ წინასწარ რაღაც მოვლენებს გაუსწრო და შესაბამისად უახლოეს ხდომაზე კიდევ ერთხელ მინდა დავაზუსტო, რომ იქნება ცნობილი თუ რა ფორმით უარს ვიტყვი, თუ რაღაც ფორმით ავიღებ, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ მაინც უარს ვიტყვი. რაც შეეხება 25 დეპუტატს და მათში შემავალ თანამდებობის პირებს, აიღებენ თუ არა პრემიას, მაგიც უახლოეს ხდომაზე იქნება ცნობილი. პრემია საკრებულოს თავმჯდომარესთან ერთად წარმომადგენლობით ორგანოში თითქმის ყველა თანამშრომელმა, კომისიისა და ფრაქციის თავმჯდომარებმა, საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილემ და მთავარმა სპეციალისტებმა მიიღეს. მხოლოდ 2015 წლის იანვრიდან მარტის ჩათვლით 70000 ლარი გაიცა.